Cina sa ahalco, cicovani chemcenare, bismo pe baze, transportire baze, dar realizația ze controlim ca crdeba, care mă stați se dosoplis meul neobisam ministrom, campania nu mocri nadstaitskom. Masazuga de obistuis nobili sa hebi și urt nenda, ide erthel mouto de smosahleba, sa trăsa sa lot gamu irenon, helo nuri nadvisre. Cicovani bisu canunat mo pe baze, transportire baze, dar realizația se si dar govaze, jarima pirul gerzeuri, tas laram de hologan meurobișem tchovași, Laris o denobit ganisa zgruba. Rasa cema teba gare mostuis miqenebuli zianis tanxis o denoba. Tu zianis o denoba ataslar saqarbebs piris mimart sisqlis samartlis pasuxis mgebloba dgeba. Ჩვენ კამპანიას წიწოვანი მცენარეების უკანონო სარგებლობის აღკვეთის მიზნით საზოგადოებისთვის ცნობილი სახეების შემოვერთენ. ეროვნული სატყეო სააგენტოსა და გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის შესაბამისი სამსახურები წინა საახალწლოდ კონტროლს 24 საათიან რეჟიმში განახორციელებენ. კანონდამღვევების მიმართ გატარდება კანონით გათვალისწინებული სანქციები. ახალი წელი ახლოვდება და სადღესასწაულო დღეების გამო ნუ მოუჭერთ ნაძვის ხეს. Mis gazda, ძალიან ბევრი დრო ჭირდება. Ამიტომ არის ბევრი საშუალება გავიხარისოთ ეს საახალწლო დღეები. Დავდგათ ხელოვნური ნაძვის ხე. Წარმოგიდგენიათ რა შეიძლება მოხდეს, როდესაც მხოლოდ ორი კვირისთვის სადღესასწაულო განწყობისთვის მოვჭრათ ნაძვის ხე, დავიდგათ და როგორ გავაჩანაგებთ გარემოს. Ამიტომ მე ჩემს მეგობრებთან ერთად მინდა მოუწოდო საზოგადოებას, რომ არ მოვჭრათ ნაძვის ხე და თუ მაინც და მაინც ვინმეს უნდა რომ ცოცხალი ნაძვის ხე ქონდეს, მოდი ქოთნის ნაძვის ხე დაიდგას თუ არა და არსებობს ძალიან ბევრი საშუალება იმისათვის, რომ გაილამაზოს საახალწლო დღესასწაული, მაგალითად ხელოვნური ნაძვის ხე.